დამოკიდებულების თავიდან ასაცილებლად. დამოკიდებულება არის ადამიანის დაუოკებელი სწრაფვა რაიმე ნივთიერების თუ გარემოების მიმართ. არ დაგავიწყდეთ. დამოკიდებულება შეიძლება ჩამოყალიბდეს ან გამომჟღავნდეს ადამიანის ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე. ამა თუ იმ სახის დამოკიდებულებას, როგორც წესი, საფუძვლად უდევს სიამოვნების განცდა. ამიტომ დამოკიდებულება უპირველეს ყოვლისა ფსიქოლოგიურია. ნებისმიერი სახის დამოკიდებულება ცვლის ადამიანის ცხოვრების წესს. გახსოვდეთ, დამოკიდებულებას ირჩევს ერთი ადამიანი, მაგრამ შედეგს იმკის ბევრი. ერთი ადამიანის არჩევანით იცვლება მთელი ოჯახის ცხოვრების წესი. თუ ადამიანს უკვე ჩამოუყალიბდა დამოკიდებულება, მას დახმარება სჭირდება. განსაკუთრებული ყურადღება გმართებთ თუ ბავშვს, მოზარდს, ზრდასრულს დაეკარგა ინტერესი სწავლის ან მუშაობის მიმართ, აღარ აქვს გატაცებები, დაეკარგა კომუნიკაციის სურვილი და აღარ აქვს ჩვეული ურთიერთობები, შეეცვალა ქცევა და საკონტაქტო პირთა წრე, ხშირად იმყოფება სტრესის ზემოქმედების ქვეშ, უჩვეულოდ ბევრს ლაპარაკობს ან დუმს. გაითვალისწინეთ, დამოკიდებულების საგანი შეიძლება გახდეს როგორც ნივთიერება, ისე ქცევა, მაგალითად ნარკოტიკი, ალკოჰოლი, ნიკოტინი, კოფეინი, საკვები, ეკრანი, აზარტული თამაშები და სხვა. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით.